ჩვენ ვიცხეთ ჩვენი ლამაზი პროცესია, რომელსაც ეკუთვნის ზობის ზობას, აი ამ პატარა სამოცულოდან, იდან სადაც მოხდა სამწუხარო ფაქტი, რომელსაც ყველა კარგად იცით, მაგრამ ჩვენ სიმბოლურად ვიკრებებით აქ, რომ ვაჩვენოთ, რომ ვარსებობთ როგორც კათოლიკები, ასეც მართლმადიდებლები, რომ ეს სამოცულო ეკუთვნის ყველას, ქრისტიან ხალხს, და ეს ნიშანი არის, რომ ქრისტე იყო ჩვენთვის, ყველასათვის, და ქრისტე დაგვიტოვა თავისი სწავლება, რომელსაც იწერება როგორც მართლმადიდებელ წიგნებში, ასევე კათოლიკურ წიგნებში, და ეს სწავლება ყველაფერ გაერთიანებს ერთ ღმერთში. ყოველწლიურად მსვლელობა იმართებოდა ხოლმე ქვევით გვაქვს ჯვარი, მოდიოდით იქიდან მსვლელობით, თუმცა წელს განსხვავებულად დაიწყო ეს პროცესია, გამომდინარე იქიდან, რომ რამდენიმე ხნის წინ ჰქონდა რაღაც პატარა ინციდენტი და გსურდა, რომ ეს ინციდენტი არ გაღრმავებულიყო და სიმბოლურად დაიწყო მსვლელობა პატარა ეკლესიიდან.